მოგესალმებით, როგორც დაგპირდით, დღეს გავარჩევთ კონკრეტულ სამოტივაციო წერილებს. ეს სამივე წერილი არის სხვადასხვა სფეროდან და ყველა მათგანი აღმოჩნდა წარმატებული, ანუ ჩემმა მეგობრებმა და კოლეგებმა მათი საშუალებით მოიპოვეს სტიპენდიები და მსოფლიოს წამყვან უნივერსიტეტებში სწავლების უფლება. ახლა გავარჩევთ სათითაოდ და ვნახავთ თუ რისი გათვალისწინება შეგიძლიათ თქვენს მომავალში, რომ თქვენი აპლიკაციაც ასევე წარმატებული აღმოჩნდეს. Will prove efficient to succeed. This is not a good example. So eliminate my knowledge gap. ეს არის ის სამი წერილი, რომლის გარჩევასაც დღეს ვაპირებ. როგორც ხედავთ, სამივე არის ერთგვერდიანი, ანუ შეიძლება ჩაითვალოს, რომ არის საკმაოდ მოკლე და კონკრეტული, როგორც წინა ვიდეოში აღვნიშნეთ. პირველი წერილი არის ჩემი კოლეგის კემბრიჯიდან, სრიჯიტი არის ინდოეთიდან წარმოშობით, განათლებით არის ქიმიკოსი და ეს სამოტივაციო წერილი გააგზავნა კემბრიჯში იმისთვის, რომ ესწავლო მაგისტრატურაზე. ანუ აქ ტერმინი შეგვხვდება MPhil, რომელიც ნიშნავს Master of Philosophy, ანუ მაგისტრატურაზე უნდა და ამ წერილით მოხვედრა. და ვნახავთ ახლა, როგორ დაწერა სრიჯიტმა ეს სამოტივაციო წერილი. როგორც ხედავთ, პირველივე წინადადება არის ძალიან ზოგადი, ანუ სრიჯიტი არ იწყებს წერილს, რომ მე ვარ ესა და ეს და მოვდივარ აქედან. Iწყებს ასე. Few institutes in India research new drugs due to associated high risks and limited funding. ანუ საუბარი არის წამლების კვლევაზე და ამ სფეროში ვინც მოღვაწეობს, აბსოლუტურად ყველა მიცის, რომ წამლებზე კვლევები არის ძალიან ძვირადღირებული. არის ძალიან წამგებიანი, იმიტომ რომ მილიარდობით დოლარი იხარჯება ყოველწლიურად, მაგრამ ბაზარზე მხოლოდ 1-2 წამალი გადის საბოლოოდ. ამიტომ ღარიბ ქვეყნებს და ინსტიტუტებს არ აქვთ იმის საშუალება, რომ წამლებზე კვლევები აწარმოონ. წამლების research, ანუ კვლევას ადარებენ ხოლმე მოლეკულურ ლატარეას, ან მოლეკულურ კაზინოს. ანუ ეს ფარმაკოლოგიური კომპანიები ხარჯავენ უამრავ ფულს და იციან, რომ მათი დიდი ნაწილი წარმატებული არ აღმოჩნდება. რადგან უმეტესობა კვლევები წარმატებულია კლინიკურ კვლევებამდე, მაგრამ როდესაც უკვე გამოიცდება ადამიანებზე, ზოგი მათგანი არის ტოქსიკური, ზოგი საერთოდ არ არის ეფექტური და ასე შემდეგ. ანუ წამლები ვერ მიდის ბაზრამდე. აი ამას უსვამს პირველ რიგში სრიჯიტი ხაზს. შემდეგ ამბობს intolerable toxicity is a leading cause of drug withdrawals. ანუ მეორედაც ხაზს უსვამს, რომ ტოქსიკურობა წამლების არის მათი წარუმატებლობის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი. Novel deep learning methods are increasingly becoming capable of predicting drug toxicity, thus reducing the required time and human resources in clinical trials. ანუ აქ უკვე ამბობს, რომ შესაძლებელია ეს ყველაფერი დავძლიოთ მანქანური სწავლების საშუალებით. ანუ არის ეს ახალი deep learning ალგორითმები, რომლის საშუალებითაც შეგვიძლია ვიწინასწარმეტყველოთ, რომელი წამალი იქნება ტოქსიკური. Over 2 million new cases of tuberculosis emerged in India. ანუ აქ უკვე იწყებს პრობლემის წარმოდგენას. გასაგებია, რომ რაღაცა მიზანი არსებობს და გვაქვს იმედი, მაგრამ ეს პრობლემა ძალიან აქტუალურია ინდოეთში, მათ შორის ტუბერკულოზი. და ამბობს, რომ new cases of tuberculosis emerged in India, signifying a need to advance the development of affordable, effective drugs for the poor, allowing treatment of multi-drug resistant diseases. Რომ ეს პრობლემა, რომელიც ზოგადად მსოფლიოს აწუხებს, ინდოეთში კიდევ უფრო პრობლემურია, იმიტომ რომ არის ტუბერკულოზის ძალიან ბევრი შემთხვევა და ეს კიდევ უფრო მნიშვნელოვანს ხდის ახალი წამლების განვითარების საჭიროებას. მაგრამ როგორც უკვე აღნიშნა, ამისთვის საკმარისი დაფინანსება არ აქვთ კვლევებს და ინდოეთი ვერ ვითარდება, ანუ საჭიროებს ახალ წამლებს. My aim in life is to reinforce computational research in drug discovery by utilizing emerging concepts of artificial intelligence in toxicity prediction and strengthen the university's vision of enabling transformative ideas to reach the developing world. ანუ ამ წინადადებით ხაზს უსვამს იმას, რომ უნდა თავისი წვლილი შეიტანოს ხელოვნური ინტელექტის განვითარებაში, მაგრამ მისი მიზანი არის განვითარებადი ქვეყნების მხარდაჭერა, მათ შორის ინდოეთის. After securing the prestigious Inspire scholarship, ანუ აქედან უკვე იწყებს თავის მიღწევებზე საუბარს. ანუ პირველ რიგში თქვა რა არის პრობლემა და რა არის მისი мотивация.
შემდგომ უკვე იწყებს იმას თუ რა გაუკეთებია ცხოვრებაში, აქამდე, რომ ამ ყველაფრისთვის მიეღწია. და ამბობს, რომ მოიპოვა სტიპენდია, ეს რაღაც Inspire Scholarship from the government of India, რომელმაც დააჯილდოვა საუკეთესო აკადემიკოსობისთვის. I wish to join the University of Cambridge for an MPhil. MPhil არის ეს Master of Philosophy, ანუ სამაგისტრო პროგრამა კემბრიჯში, at the Bender Group. აი აქ უკვე მივდივართ იმ პუნქტამდე, რომელიც წინა ვიდეოში ვახსენე. ახსენებს იმ ჯგუფს, სადაც უნდა კვლევის გაკეთება კემბრიჯში. ანუ კემბრიჯი არის ძალიან დიდი. როდესაც სამოტივაციო წერილს წერთ, აუცილებელია წარმოდგენა გქონდეთ თუ კვლევაზე მიდიხართ, რა თქმა უნდა, რომელ ჯგუფში გინდათ და რატომ. აქ უკვე ახსენებს მეცნიერის გვარს, Bender, რომელსაც აქვს კვლევითი ჯგუფი და რომელ ჯგუფშიც უნდა თავისი კვლევის გაკეთება. To study the toxicity of drugs through machine learning. Cambridge will allow me a fertile exchange of ideas with top people in the field, making Bender Group the best place to transition to an academic career. ანუ ამბობს, რომ Benderis ჯგუფში არის ძალიან ბევრი კარგი მკვლევარი და ამ ჯგუფში თუ მოხვდა, საშუალება ექნება, რომ ეს იდეები გაცვალოს და გაიზარდოს როგორც მეცნიერი. შემდეგ აგრძელებს. თუ კიდევ რა გაუკეთებია ცხოვრებაში. In pursuit of my commitment to science, I organized a conference dedicated to innovation last year. As the funding convener, I secured major funding and an overall footfall of 400 delegates. In order to share my experiences from international research stays, I initiated and led a student research group in Delhi and subsequently published a paper on computational studies on Mycobacterium tuberculosis in a peer-reviewed journal. ანუ აქ უკვე იწყებს ჩამოთვლას იმისას, თუ რა მიღწევები აქვს, სავარაუდოდ ეს ყველაფერი უწერია CV-შიც და მაინც ბევრს არ ამატებს, უბრალოდ კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს იმას, რომ სტატია აქვს გამოქვეყნებული peer-reviewed ჟურნალში. საშუალება რომ ქონოდა, მე აქ დავამატებდი, ჩაურთავდი, კიდევ უფრო განვავრცობდი, რომ მშრალი ფაქტები არ გამოიყენოს მხოლოდ. To improve the community at large, as Vice President and Secretary of Bengali and Japanese literary societies, I doubled our philanthropic donations, including relief funds for flood victims. I shared my passion for science in teaching underprivileged high school students in Delhi, where I realized the degree to which exclusion and privilege influence lives. მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია არაპრივილეგირებული სტუდენტები, რომლებსაც არ აქვთ საშუალება რომ ისწავლონ და ყველაფერს აკეთებდა იმისთვის, რომ ამ ხალხს დახმარებოდა. Observing the deterioration quality of food, ანუ კიდევ ერთ პრობლემას ახსენებს აქ, რომ საკვების ხარისხი მცირდება. I fought to improve conditions in the dining hall. ანუ აქ თავისი სამეცნიერო კარიერის გარდა ძალიან მნიშვნელოვან რაღაცას ახსენებს, რომ ამ წამლების კვლევის გარდა მას კიდევ ძალიან აღელვებს ეს საკვების გაუარესების პრობლემა და ამისთვის ძალიან ბევრ რაღაცას აკეთებდა. აშკარად ეხმარებოდა ხალხს, რომ საკვები გაუმჯობესებულიყო თავის უნივერსიტეტში ან კვებით ადგილას. I desired and secured approval for a healthier menu with choices of fresh fruits and salads. ანუ აი ამ ბოლო წინადადებებშიც გაკვრით ახსენებს, რომ მწვანე ოფიცერი იყო და თუ რა გააკეთა ამ დროს. შესაძლებელია ესეც უწერია CV-ში, მაგრამ სავარაუდოდ სხვა სიტყვებით კიდევ ერთხელ ახსენებს და ხაზს უსვამს. და ბოლოს შესაჯამებლად ამბობს, რომ securing a funded PhD will empower me to put my work into practice and give me a head start to having my computational research group in India, working towards advancing drug discovery in the developing world. ერთი წინადადებით აჯამებს ყველაფერს და აქ უკვე მისი მომავალი გეგმებიც ჩანს. ანუ მაგისტრატურაზე კი შეაქვს თავისი განაცხადი, მაგრამ აქ უკვე ჩანს, რომ იცი რა მაგისტრატურა მისთვის საკმარისი არ არის, დოქტორანტურაც უნდა. ამიტომ ამბობს, რომ თუ დაუფინანსდება ეს დოქტორატურა, მაშინ ეს იქნება დასაწყისი იმისა, რომ თავისი კვლევითი ჯგუფი ქონდეს ინდოეთში. ანუ კი, კემბრიჯში მოდის იმისთვის, რომ ისწავლოს, მაგრამ უნდა რომ მე ეს ცოდნა გამოიყენოს და დანერგოს ყველაფერი ინდოეთში. ძალიან მოკლე სამოტივაციო წერილი, სადაც ჩანს თუ ვინ არის, რა გაუკეთებია ცხოვრებაში, რისთვის მოდის კემბრიჯში და რას აპირებს მომავალში.
ამით ასევე აჩვენებს თუ რატომ არის იდეალური კანდიდატი და რას გააკეთებს თუ მოხვდება ამა თუ იმ მეცნიერის ჯგუფში, მათ შორის ბენდერის ჯგუფში. ეს არის მეორე სამოტივაციო წერილი ჩემი მეგობრისა საქართველოდან, რომელიც მოხვდა ძალიან ბევრ უნივერსიტეტში. ეს წერილი უშუალოდ არის ლუნდის უნივერსიტეტში გაგზავნილი, სადაც ასევე მოიპოვა სწავლების უფლება, მაგრამ საბოლოო ჯამში სხვაგან არჩია წასვლა. I am applying to the several programs at Lund University because I believe they suit my skills and ambitions perfectly. Რომ ლუნდის უნივერსიტეტი არაჩვეულებრივად შეესაბამება მის გამოცდილებას და ამბიციებს. I'm confident that my strong academic background in social sciences, supplemented with the knowledge gained due to my political and organizational experience, as well as experience in social and political research, makes me a strong candidate for those competitive programs. ანუ პირველივე აბზაცში სრიჯიტისგან განსხვავებით ამბობს, რომ არის ძლიერი კანდიდატი და ამაში არწმუნებს თავისი გამოცდილებით და ორგანიზაციული უნარჩვევებით. მეორე აბზაცში უკვე ამბობს იმას, თუ რამ განაპირობა მისი კარიერული არჩევანი და რა პრობლემებია საქართველოში. Observing the poverty and equality in my country ever since my childhood, I've decided to do anything in my power to change it. ანუ ერთ წინადადებაში ამბობს, რომ ჩემს ქვეყანაში არის უთანასწორობა და არის სიღარიბე, რამაც განაპირობა ის, რომ მე დავისახე მისნად, რომ ყველაფერი გამეკეთებინა იმისთვის, რომ ეს შევცვალო. With this dedication, I've been able to gain experience and knowledge in several fields of work, research skills as well as managerial skills. With the possibility of studying at Lund, I am hoping to extend my knowledge, grow professionally, and be able to participate in building the brighter future for my home country. ანუ იგივენაირად, როგორც სრიჯიტი ამბობს, რომ ცოდნა, რასაც მიიღებს კემბრიჯში, ან ამ შემთხვევაში ლევანი მიიღებს ლუნდის უნივერსიტეტში, დაეხმარება იმას, რომ თავისი ქვეყანა შეცვალოს უკეთესობისკენ. For the last 4 years, I have been part of several political organizations. ანუ აქ უკვე იწყებს საუბარს მის წარსულ გამოცდილებაზე, as well as think tanks, mainly focusing on social democratic agenda. I have co-founded political organization Self-Org.net. Within it, I have worked on several issues including labor rights, women rights, educational systems, sustainable development, etc. ანუ ამბობს, რომ იცი რა, ეს რაც ანაბლებდა მთელი ცხოვრების განმავლობაში, ამისთვის რაღაცები უკვე გაუკეთებია. ანუ იყო ჩართული უამრავ პოლიტიკურ აქტივობაში და იბრძოდა განათლების სისტემის შესაძლებლად, იბრძოდა ქალთა უფლებებისთვის და ასე შემდეგ. Also gave me lots of research experience considering the fact that main goal of the organization was to create the knowledge around the topics never spoken before and act on it. ამ პარაგრაფში ბევრჯერ ახსენებს თავის ორგანიზაციულ უნარჩვევებს და ანახებს მკითხველს, რომ აქვს იმის საშუალება, რომ იყოს ლიდერი და წამყვანი. ანუ მართოს ხალხი და შეცვალოს რაღაცა უკეთესობისკენ. Restricting the government from raising taxes or implementing progressive taxation. აი ამ აბზაცში ყვება თავის გამოცდილების შესახებ, იმაზე თუ რა გაუკეთებია და ძალიან ბევრჯერ უსვამს ხაზს იმას, რომ აქვს ძალიან კარგი მენეჯერული უნარები, ანუ შეუძლია იყოს ლიდერი. With the dedication, passion and ambition leading my life, I've always worked hard to reach my goals. ანუ აქ უკვე აჩვენებს თავის მიზანდასახულობას. Being the part of political process, having to make important decisions in seconds made me feel more responsible and made me realize that even though I have more experience than the most part of my generation, I lack the professional knowledge, which I hope to get here at Lund University. ანუ აქ უკვე მივდივართ იმ პუნქტამდე და როცა გითხარით, რომ არ უნდა იყოთ ამ პარტავანი. ძალიან ბევრს საუბრობს თავის თავზე იმაზე თუ რამდენჯერ იყო მენეჯერი, რამდენჯერ მიუღია მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები და ამბობს იმასაც, რომ თავის თაობაში უმრავლესობაზე მეტი გამოცდილება აქვს, რაც შეიძლება რომ ცოტა ამპარტავნულად მოეჩვენოს ვინმეს, თუმცა იმისთვის რომ თავი აარიდოს ამას, ამბობს, რომ მე მაკლია პროფესიული განათლება. ანუ თავის ლიმიტებზე საუბრობს, თუმცა აბრუნებს ისევ თავის სასიკეთოდ. ანუ მართალია ეს პროფესიული განათლება აკლია, მაგრამ იმედი აქვს, რომ ამ დანაკლისს შეივსებს ლუნდის უნივერსიტეტში სწავლით.
I am looking forward to getting detailed knowledge, theoretical as well as practical. ანუ ამით კიდევ ერთხელ აჩვენებს, რატომ არის ასეთი მოწადინებული, რომ ისწავლოს ამ უნივერსიტეტში. I believe Lund University to be the perfect match for my ambition of changing my country for the better. I believe in equality and in every citizen's responsibility to be the part of the process of providing social well-being for each and every of us. Remodeling our society in a way that would guarantee achievement of this result is my main desire. Therefore, this program for me is the unique possibility to empower myself and contribute to my society's development. უბრალოდ აჯამებს იმას, რაც რიჯიტმა წინადადებაში გააკეთა. ეს რა თქმა უნდა არის დამოკიდებული თქვენზე. შეგიძლიათ როგორც ლევანი აკეთებს აქ ისევე გააკეთოთ, ან ერთ წინადადებას შეაჯამოთ. რა თქმა უნდა ისევ და ისევ გაითვალისწინეთ თუ გაქვთ რაიმე მითითება, ან როგორ აჯობებს თქვენი ესე სტრუქტურიდან გამომდინარე. დღეისათვის ბოლო წერილი მოგვაწოდა კატიამ. ის სწავლობდა ესპანეთში მაგისტრატურაზე, ხოლო ახლა არის დოქტორანტი ამსტერდამის თავისუფალ უნივერსიტეტში, ისევე როგორც მე. ერთ კონსორტიუმში ვართ, აქედან გავიცანით ერთმანეთი. როგორც თვითონ მითხრა, ამ წერილის საშუალებით რამდენიმე პროგრამაში სწავლის უფლება მოიპოვა, თუმცა საბოლოო ჯამში მადრიდის უნივერსიტეტი აირჩია. სამოტივაციო წერილს იწყებს ცოტა განსხვავებულად, ვიდრე წინა ორ წერილში ნახეთ და ამბობს თუ რომელ პროგრამაზე შეაქვს განაცხადი, რომელი უნივერსიტეტი აქვს დამთავრებული და რას აკეთებდა აქ, ანუ ამბობს რომ I also delivered macroeconomics seminars to bachelor students at the HSE. ანუ ხას უსვამს კიდე თავის სამუშაო გამოცდილებას, ანუ კიდევ ერთხელ იმეორებს თავის CV-ს. My interest in economics was triggered in the last years of school when I discovered how hands-on the field was. ანუ აქ უკვე იწყებს თავის ინტერესის საუბარს. Specifically in my bachelor thesis, I set out to investigate interdependence between entrepreneurial activity and the level of economic development across countries and time. Doing that research was quite challenging since I was independently learning how to deal with the panel data in data. I was independently learning how to deal with the panel. ანუ დამოუკიდებლად სწავლების უნარი რომ აქვს, ამას აჩენს ამ აბზაცში. Then a more social issue of connection between the creative class and perception of minorities in the society addressed in my master thesis. და კიდევ ერთხელ აგრძელებს თუ რამ განაპირობა მისი სამაგისტრო ნაშრომი და ასე შემდეგ. I am sure the master's course will undoubtedly eliminate my knowledge gap. აქაც იგივეს აკეთებს, რასაც ლევანი, ანუ ახსენებს თავისი ცოდნის დანაკლის, ანუ სად აქვს ნაპრალები და რისი შევსება უნდა სწორედ ამ პროგრამის საშუალებით. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თქვენ შეგიძლიათ ხაზი გაუსვათ, თუ რა მიმართულებით გსურთ განვითარება, რაში გაკლიათ ცოდნა. ეს არ არის პრობლემა, ანუ არ წარმოაჩენს თქვენს სისტემებს, პირიქით, ანუ ეს აჩვენებს, რომ რაღაცით ხართ დაინტერესებული და აი ამის გამო გინდათ იქ წასვლა, სწავლა და ამას გააკეთებთ მერე მომავალში. Furthermore, the chance to collaborate with diverse people from other countries will be another asset into my professional competencies. აი ამ წინადადებით იმას ამბობს კაცია, რაც მე პირველ ვიდეოში გითხარით, რომ საზღვარგარეთ სწავლა სწორედ სხვადასხვა ხალხის და კულტურის გაცნობის საშუალებას გაძლევთ, რაც გაგიფართოვებთ თვალსაჩინოს. In addition, I appreciate linguistic opportunities. აი აქ უკვე ძალიან მნიშვნელოვან რაღაცას აკეთებს. ზოგადად ქვეყნებს ძალიან უყვართ, როცა თქვენ დაინტერესებული ხართ მათი ენით. განსაკუთრებით შეიძლება ეს იყოს საფრანგეთი, ესპანეთი, გერმანია. თუ აჩვენებთ, რომ მათი ენა გაინტერესებთ და უკვე სწავლობდით ადრე, შესაძლებელია უფრო მეტი ყურადღება მიიქციოთ, ან უფრო დაინტერესებულად ჩაგთვალონ. ამიტომ, თუ ესეთი უპირატესობა გაქვთ და ენას უკვე ფლობთ, აუცილებლად ახსენეთ, ან ის მაინც თქვით, რომ ძალიან გინდათ ამა თუ იმ ენის სწავლა. შესაძლებელია ძალიან წაგადგეთ. To conclude, I believe that my academic background, excellent achievements, and research aspirations would qualify me as a highly promising candidate. ანუ აქ უკვე ამბობს თუ რატომ არის კარგი კანდიდატი ამ პროგრამისთვის. It would be the highest assessment of my academic and scientific efforts if I am accepted into this program. ეს არის და ეს. როგორც ხედავთ, ეს სამოტივაციო წერილი ძალიან მსგავსია იმ წინა ორის, რომელიც გავარჩიეთ, თუმცა უფრო მეტი ფაქტობრივი მასალაა, რაც ჩემი აზრით შესაძლებელია უფრო გამდიდრებულიყო პირადი გამოცდილებით ან პერსონალური აზრით. მოკლედ, კატია დამთანხმდა, რომ რამდენიმე ხრიკი და რჩევა მოგცეთ სამოტივაციო წერილთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ.
So, Katja, I would be interested if there is anything in your motivation letter that you specifically like or dislike and you would change if you were writing it again now. Overall, I'm still pretty satisfied with this motivational letter. Probably it's too long, but apparently I met the requirements of the master program I was applying for. But yeah, I think that maybe what could have been improved is really like the size, maybe to keep the same information, but to make the sentences shorter, simpler, maybe to drop some of the examples. I put here quite a long list of the subjects that I have taken so far, for example, econometrics, statistics, game theory, and so on and so forth. Maybe I could have eliminated and only I could have kept a couple, because there was saying that CV already contains the list of the relevant subjects. And even if you feel that maybe your prior studies were not 100% related to the current master program you're applying for, you can always justify it by emphasizing the knowledge gap that you want to bridge. Yeah, where was statistics, game theory, corporate finance. Yeah, but labor. this is that I studied already. I wanted to say, where do I say something that I will benefit? Okay, so this is like relevant in this letter. Yes, so I can say that I don't really like how I did it, but still it can be improved. So, well, actually, going back to my motivational letter, now I see that here, I think I have not been very precise and strong in my argumentation of why this particular program would be a very great addition to my portfolio of knowledge. Here I also try to emphasize my interest in the perspective PhD, which is also a good one. But overall, I would say that my tip is to really demonstrate that you did your homework, you really understand the structure, the opportunities of this program, and you emphasize it by demonstrating that you were not a passerby, that this program is really your target. Of course, it can be that you have other options, but for each program, you should make a letter as convincing as possible to really justify your choice and to make the committee believe that you are truly passionate. And they are the ones that you are applying to. And you don't want anything else, just a program. Yeah, then if you get several acceptances, and then you can decide and wave up. This is basically the sequel of my second video about motivation. Thanks a lot. You're welcome. როგორც ხედავთ, ყველა ეს წერილი არის განსხვავებული, თუმცა ამავდროულად ერთნაირი. სტუდენტებმა თავიანთ წერილებში შეინარჩუნეს სადა დალაგებული სტრუქტურა, ახსენეს რა არის მათი мотивация, როგორ შეესაბამებიან თავიანთი გამოცდილებით ამა თუ იმ პროგრამას თუ უნივერსიტეტს. და როგორც ხედავთ, არც ერთი მათგანი არ არის ექსტრაორდინალური, ანუ ამან მოხიბლა Harvard YouTube ვიდეოებს არ შეესაბამება. ჩემი აზრით, არც არის მსგავსი წერილის გაგზავნის საჭიროება, თუ მაინც და მაინც Harvard-ში არ აგზავნით. რა თქმა უნდა გაითვალისწინოთ თქვენი კონკურენცია და შესაბამისად მოარგოთ თქვენი სამოტივაციო წერილიც. და კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ ყველა რჩევა, რაც წინა ვიდეოში მოგეცით, არის ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე და არ ნიშნავს იმას, თუ რომელიმეს გადაუხვიეთ, რომ წარმატებას ვერ მიაღწევთ. პირიქით, არის წერილები, რომლებიც 1 საათში დაწერილა და მაინც აურჩევიათ სტუდენტები, მაგრამ ამ რჩევებს თუ მიყვებით, დარწმუნებული ვარ, უფრო მეტი შანსი გექნებათ, რომ თქვენი აპლიკაცია საბოლოო ჯამში წარმატებული აღმოჩნდეს. შემდეგ ვიდეოებს სავარაუდოდ გავაკეთებ ინგლისური ენის სერტიფიკატზე, CV-ზე და სხვა საბუთებზე. თუ რაიმე კითხვა გექნებათ, აუცილებლად შემოტყობინეთ. დროებით!